გამარჯობა მეგობრებო, დღეს მოგიყვებით ყანყალასა და ტრიალაზე. ყანყალა არის სატყუარა, რომელიც წყალში ირხევა და მოძრაობს. ის უფრო ბუნებრივად გამოიყურება და კარგად მუშაობს მაშინ, როცა თევზი ნელა და ფრთხილად იკვებება. ყანყალა კარგია ტბაში ან შედარებით მშვიდ წყალში. ტრიალა კი არის სატყუარა, რომელიც წყალში ტრიალებს და ბზინავს. მისი ბზინვა და ვიბრაცია შორიდან იზიდავს თევზს. ტრიალა განსაკუთრებით ეფექტურია მდინარეში და მოძრავ წყალში. თუ თევზი აქტიურია, ტრიალას ხშირად უკეთ მუშაობს. თუ თევზი პასიურია, ყანყალა შეიძლება უკეთესად არჩევანი იყოს. მთავარია სცადო ორივე და ნახო, რომელზე უკეთ იჭერს დღეს. ვობლერებიც იყოფა რამდენიმე ტიპად. არსებობს მცურავი, ჩაძირული და ნელა ჩაძირული ვობლერები. მცურავი ვობლერები გაჩერების დროს ზედაპირზე ამოდის. ჩაძირული კი წყლის სიღრმეში რჩება და უფრო ღრმად მუშაობს. ასევე მნიშვნელოვანია ვობლერის ლოპატი, წინა პლასმასის ნაწილი, რაც უფრო დიდი აქვს, მით უფრო ღრმად ჩადის წყალში. ფერიც დიდ როლს ასრულებს. მზიან ამინდში უფრო ბუნებრივი ფერები მუშაობს და ღრუბლიან და მღრღივ წყალში უფრო ესეთი მსგავსი ბზინვარე ფერები. როცა ვობლერით თევზაობთ, შეგვიძლია გავაკეთოთ მცირე პაუზები ქაჩვის დროს. ხშირად სწორედ მაგ პაუზების მომენტში ურტყამს თევზი. მთავარია ვცადოთ სხვადასხვა ტიპები. შევცვალოთ თვითონ ვობლერი და შევცვალოთ ვობლერს მისი ქაჩვის მომენტები.